ამ წუთებში ეკრებებიან მონაწილეები რიგითი მოქალაქეების ხო პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები აჭარის ტელევიზიასთან უცხოტი პროტესტი აჭარიდან ნამდვილად აწყდება თუმცა როგორც შემხარი მაყურებელს ეს სხვადასხვა ლოკაციაზე გამართა აქციები პირველი იყო ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის მესამე ისტორიის ფაკულტეტის მესამე კურსის სტუდენტები რომელმაც როგორც შემხარი მაყურებელს პირდაპირ და ღიად უარი თქვა ეს რუსეთის ისტორიის გამოკვლის ჩაბარებაზე გამოვიდა ქუჩებში და მოუწოდეს თანატოლებს რომ შემოუერთდნენ რადგან ეხლა არა გამოცდების ჩაბარების დრო არამედ ქვეყნის გადარჩენის დროა. პროტესტს გამოთქვამთ ქვეყანაში არსებული სიტუაციით და ვემიჯნებით სასწავლო პროცესს. არ ვაპირებთ აუდიტორიებში დაბრუნებას მანამ სანამ ჩვენი ქვეყანა არ დაუბრუნდება ევროკავშირისკენ მიმავალ გზას. ჩვენი გაფიცვა არ ემსახურება არანაირი პარტიის ინტერესს. ჩვენი მიზანია ხმა მივაწვიოთ უფრო საზოგადოებას, რათა დადგნენ ისტორიის წორ მხარეს და აერჩიონ ნათელი მომავალი. შედავთ თავების გადაწყვეტილებებს, რომელიც საერთოდ განსხვავებულია ხალხის აზრთან მიმართებაში, ვინაიდან ეს შეეხო განათლების სფეროსაც, ეს შეეხო გლობალურ ჭრილსაც და ამიტომ ჩვენ ეს არ მოგწონს ეს სიტუაცია და აუცილებლად შევწოთ ამას ჩვენი გაფიცვებით, ჩვენი გერჩით გომით და ძალა თონდა ერთობაშია. ჩემს კოლეგებს, ჩემს სტუდენტებს, ჩემს მეგობრებს ყველას ვთხოვ, დაგვიდექით გვერდით. თუ ჩვენ ვიქნებით ყველა ერთად გაერთიანებული, ჩვენ ვიქნებით ძალიან ძლიერი ძალა, რომელსაც აი ვერავი საერთოდ ვერ მოგვერება. ძალა ერთობაშია, ვიყოთ ერთად ამ ქვეყნის მომავლისთვის. გურამის თავი გამთელდება და გურამი გამოჯამთელდება, მარიამის გამოჯამთელდება. ცაგო ყველა კარგად იქნება. ხნეობას გისურვებთ, გამძლეობას და იცოდეთ რომ ძალიან სწორ და მაგარ საქმეს აკეთებ თქვენ. არანაირი უკან დასახევი გზა არ არსებობს. თუ ვინმე საინტერესებდა რა ჟურნალისტიკა ჩართეთ დღეს ტელევიზორები და მიხვდებით რა არის ჟურნალისტიკა, რას ნიშნავს ჟურნალისტი და ამის შემდეგ თუ კიდე მოგიდნებათ ვინმეზე ხელისაწევა აი მოვზანდით და მეც დავდგები და მე ის გამლახე. როგორც გითხარით და ხედავთ, გუგა ეხა კადრშიც გაჩვენებთ, ამ წუთებში იკრებებიან აჭარის ტელევიზიისთან აქციის მონაწილეები, რომლებიც კიდევ ერთხელ გააპროტესტებენ იმას, რაც ქვეყანაში ხდება, იმას, რომ რუსეთის გუბერნიად უნდა ქართულოცნებას გადააქციოს საქართველო, მაგრამ ეს რომ არ გამოვა ალბათ ყველა დარწმუნდა ამაში, ესეთი ვითარება ამ წუთებში აჭარის ტელევიზიის მიმდებარე ტერიტორიაზე და მინდა გითხრათ, რომ სამართალდამცავების უპრეცედენტო მობილიზება უკვე დაწყებულია.